გამარჯობა. თქვენ უყურებთ აჭარის ტელევიზიას. ეს გასტრო მოყვარულია და მე ალეკო ტილაიშვილი ვარ. დღევანდელი ჩემი გადაცემა ეძღვნება ქართული სამზარეულოს, ოქროს, ბრილიანტს, ბაჯაღლოს. მოკლედ, აჭარულ ხაჭაპურს და აჭარულ აჩმას. იმის გათვალისწინებით, რომ ბათუმი ტურისტული ქალაქია, თითქმის ყველა კაფეში თუ რესტორანში შეხვდებით ამ კერძს მენიუში, მაგრამ მერწმუნეთ, აჭარული ხაჭაპურის მომზადებას სულ სხვა მუღამი აქვს. Ხოლო იმის გასაგებად რა მუღამი აქვს და როგორ უნდა მოამზადოთ ის სწორად, მოვედით ერთ ძალიან მაგარ ადამიანთან. მოკლედ აღარ დავაყოვნებ, წავედით. ხო გესმის? გესმის? წავედით. Ако გამარჯობა როგორ მომზადდით? როგორ ახარ? Всё нормально, როგორ ხარ? Маград. Ако, მოკლედ, ესე იგი, დღევანდელი ჩემი გადაცემა მიძღვნილი მაქვს აჭარულ ხაჭაპურზე და ახლა სად უნდა წავსულიყავი თუ არა შენთან. Ახლა დამაგემოვნებინე შენი გაკეთებული აჭარული ხაჭაპური, მე ვიცი რასაც აკეთებს ეს ადამიანი, ხო და თან მერე დავჯდე და მომიყევი მუღამი, აი რა მუღამი უნდა აჭარულის სწორად გაკეთებას, ოკეი? ბატონო, ბატონო. სასწაული ამბები გველოდება წინ, სასწაულები. Ასე მეგობრებო, დადგა ჯერი, ჩამოთ ხაჭაპური. ნახოთ. აი, მუღამი უნდა მეთქი, რომ ვამბობ. ეგ არის მუღამი. აჭარული ხაჭაპური. Au. Acum să angem rielia. Să angem rielia. Acum la mine dacă îți spui, ramdeni ți elia că te așa o facă să ramdeni ți elia chiar am să cumiș. Mulțumesc frate lida. Te ramin de ți ramai interesat. Să nu așa. Mă am de vom bătut do. Când mi-ți spui la cu ai bine obiect și ce trebuie meniușii așa o facă să mă lagă să tău își mugam iex. Sorat momzade băsă. Da, e rar, e ეს მუღამი აჭარულის სწორად მომზადებას. აი რა არის აჭარული? აი ქვილი მაგალითად. პირველ რიგში უმაღლესი ხარისხით, სულ უმაღლესი ხარისხით მუშაობ პრინციპში ადრეს და ახლაც კი ქვილები და ნუ ყველი რა თქმა უნდა, აი სულგუნი თავისი. სულგუნს ურევ აუცილებლად. კი, როგორ არა, ჭირდება. გარდა აი გარდა ქვილისა და ყველისა. გარდა ნუ გასაგებია რომ თავარია ინგრედიენტები რომ გემრიელი გამოდეს ხაჭაპური. Ari rame kide iseti rats ari tavari ragatsa i ara ara aris soli temperatura ki soli temperatura khan magalze unda khan dabaze khan sashkoloze kontrolo kho am dros amodis pirdapir khel umelshi ekhla es aris chemtvis ragikhat megoroesa tskhoneba da zustatsebi akha ratoa
აჭარული ხაჭაპური ბათუმის სავიზიტო ბარათი. ზოგადად ამ ქალაქს ძალიან დიდი ისტორია აქვს აჭარული ხაჭაპურის და ჩემი ურთიერთობა აჭარული ხაჭაპურთან იწყება გემახსოვრება ახლა შანსი არა იალქანი. კი, კაფე იალქანი სანაპიროზე ეს იყო საოცრება და ამასთან მიხსენებდი აკო რომ რამხელა რიგები იყო და სხვათა შორის მთელი დღის განმავლობაში ამზადებოდა ხაჭაპური მარტო დილის 8-დან შუა დღის 12 საათამდე ცხვებოდა აჭარული ხაჭაპური მერე ვერ იყიდო. კი. და სხვაგანაც კაფეებს ეგრე არის, ხო? სკოლიდან სკოლას ვწრახავდით რა და მოდით იქანეთ და უკან იყო შესასვლელი იქანე რომ არ დაენახა რა ის რომ სკოლის მოსწავლეები ვიღავით. ხაჭაპურები სასწაული ხაჭაპური იყო და აი მანდ მოხდა ჩემი ზიარება ნამდვილ აჭარულ ხაჭაპურთან და იმის მერე არის რა ვთქვა ეხა ნუ ჩემი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი კერძი და აი ამითი დილის დაწყება არის აღდია კაია მაგარი აკო უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადო მასპინძლობისთვის ხაჭაპური არის ფანტასტიკური ახლა ამას რო უყურებთ ასე მოგზავლებულად რო ჭამ რა ზაქარო დავამთავრეთ გადაგებას ასე მოუკეცავ და ჩავიდგან პირდაპირ ყბაში ეს არის აკო პეტროსიანი და მისი აჭარული ხაჭაპურები აკო უღრმესი მადლობა მასპინძლობისთვის და უგემრიელესი ნებისმიერ დროს ოხ წავედი განმარტებით ლექსიკონში ვკითხულობ. აჩმა თურქული წარმომავლობის სიტყვა და გაღებას, გახსნას, გაშლას ან გაფართოებას ნიშნავს. თუმცა დღეს ჩვენთვის აჩმას სულ სხვა გასტრონომიული დატვირთვა აქვს და სწორედ ამიტომ ამოვედი სოფელ ჩაისუბანში ამ ხეობაში განთქმულ აჩმის მცხობელთან. ეს არის მაიკო სურმანიძე, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის მასპინძელი იქნება. და ერთად გამოვცხოვთ აჩმას. მაიკო, როგორ ახარ ჩემო კარგო? მაგრად, მაიკო, ბევრი მსმენია შენი აჩმის შესახებ. მოკლედ, აღარ დავაყოვნო და პირდაპირ გადავსუნცუდეთ, იმპროვიზირებულ სამზარეულოში და გავწელოთ კაი აჩმა. მოგწევთ. მაშასე, აჩმა მეგობრებო. მაიკო, ეხლა უცბად ჩამომიყალიბე ინგრედიენტები რა გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება ფქვილი, კვერცხი, караკი, კვერცხი, ყველი და ზეთი ცოტა. შაქარი ზგვინდა, მარილი ზგვინდა და დანარჩენს ყველაფერს პროცესში თანდათან აგიხსნით და გაჩვენებთ ყველაფერს მაიკო. მე რა რითი დავიწყე ხომ ხარ? პირველ რიგში უნდა დავიწყოთ კვერცხით. კვერცხით. აჰა, ეს 6-ივე კვერცხი, კვერცხითან შინაური კოკოკოს. ასე. აჰა. 6 ცალი კვერცხი გვინდა, ხო? აჰა. ეს უნდა ავთქვიფოთ. აჰა. და მე რას ჩვევით? ორი ჭიქა წყალი. აჰა. წყალი, ცხელი ცივი. თბილი წყალი, ცოტა თბილი წყალი. აჰა. მარილს არაფერს, არაფერს საერთოდ. ჯერ არა, კვერცხი გათქლიფე კარგად. თან მისწავლე აჩმის გაკეთებას ეს. თან ვისგან? ეხლა ცოტა მარილი დავაყაროთ. მარილი, ხო, მიდი, მაინც შენ დამიყარე რამდენიც უნდა, რამდენსაც თუ საჭიროებ. თან ცოტა არ უნდა ბევრი. აჰა, ხო, ნუ ყველი შესაბამისად თავის. ეხლა ცოტა წყალი დავამატოთ კიდე, ორი ჭიქა წყალი. აჰა. ესა, თბილი წყალი, ხო? კი, თბილი წყალი. ეს ერთი. ორი. აჰა, всё, გათქვლიფე ეხლა კარგად. აჰა. და ცოტა შაქარი კიდე დავამატოთ. დავამატოთ. საქანო დაახლოებით 1 ჩაის ყურზი, ხო? შეიძლება ცოტა ნაკლები. კი. აჰა. კიდე რას უმატებ მაი? ეხლა ცოტა ზეთი უნდა დავუმატოთ. ზეთი დაახლოებით აქ იქნება 1-2 სოფრის ყურზი. აჰა, გასაგებია. 2 სოფრის ყურზი ზეთი. აჰა. ოх, როგორ მიყვარს აჩმა. აჰა. და თან ძალიან გემრიელია, აჩმა კარგია. და გამოგიყდებით, პირველად ვაკეთებ აჩმას, მეგობრებო, ასე რომ
Maikostan ერთად გაკეთებული აჩმა იქნება ჩემი პირველი აჩმა ცხოვრებაში. Ეხლა რა უშენით მე? თქვილი უნდა შევაზილოთ, ხო? ამასაში, აბა მე შევაზილო? რა ვიცი, როგორც გინდათ. მიდი აბა, სადოთ. Ცომი უნდა იყოს ნაზი. აჰა. Rame s-a rastorat tu iza, Mihailu a rastorat aketeb. Ara, kargat aketeb. Anu, am raude nu ba kwerc gzedac alze, rasat sheizels, inde kris, ho? Rasat sheizels. Ho, nu, anu, unda miukte teksturit, ra, rogori, isa, tsomi gamoguiva, da? Vigznut unda. Rtuli procesia, tsomi zela, zogadat, magram. Ise samulat, cicikeben, citebi. Da, iseti, sasiamonu, garemua, ro? Ყველაფერი მავიწყდება. Თან მოლოდინი იმისი რომ უნდა ჩამო აჩმა. მე და დავაყოლო რა, ჩაის უბანში დაკრეფილი ჩაი. ჩაი, სახლის ჩაი. სახლის ჩაი, კი ბატონო. მაი? ჰმ. რამდენი წელია რაც აჩმას აკეთებ და ზოგადად შენი სტაჟი სამზარეულოში. დიდი ხანია. მაინც? არა, აი აჩმით, აჩმით შენ მაგარი გათქული გაქვს სახელი. Ai. Deda ce mi-s nastavlia? Keda? Dedis nastavli. Dedis nastavli. Zaima, dedam til mastavla. Ki, dedam til mats mastavla, ratkma unda. Avara. Zaan shroma teodia. Zalian. Samagerot gemrielia. Polos kho, ai shedeg, shedegi ari. Shedegi kargi aks achmas. Sastavli. Mai, arsebos kide achmis. Sva varianti sunt să horți tacetebe. Ești rogorul cu ars, ravici. Mă rog, în principiu, e ghiuia, ho, zustat, ce uleb luat, e ghiuia somi, e ghiuia naivat, cu lapte, e brot horți ide. Horți. Asta e penepska, e conta horți. Ce un cuelit va cateb tu, pro? Cuelit că mrie, e sacli cuelit, cu jahi cueli. Alisa, o jahi cueli, e va doamne. Mai e costum revi, am un din acum. Ei, rat, cum am dat caus, și rat, stum revi. იქნება სტუმარი პრინციპში ისეთი სასიამოვნო ადგილია. კი, მოწონთა ქაურობა მდინარე, მინდორი. მაიკო, აბა ნახე ერთი თუ რამე აკლია შენებურად გადაზილი, აბა ერთი ნახე. ძალიან კარგი ცომია. მაგარი ხარ. გადასწორები. აქ რა ხდება? ო. აქ გიზგიზებს. კი. ესეც კარგათაა. ეხლა აგენი უნდა დავაგუნდაოთ პატარებად. პატარებად, კი ბატონო. მაი, სანამ შენ მე შემადგენს დაუბრუნდები. მაი, სანამ შენ ცომს დააგუნდავებ. მე ყველი ხვარი დაგიხე, ხო? კი ბატონო, მოთხოვება დანა. აჰა, დანა. ყველის მეგობრებო, არის ადგილობრივი ოჯახის, ასე რომ ეს უნდა თაჩმა გამოგვივა სასწავლოს. სკელზე ხო მაი? ხო. აჰა. მაი, ეხლა რა შეები შენ ეს პატარ. მე ეხლა ვაგუნდავებ ცომს. აჰა. პატარებად. და მე რე უნდა გავაფრთხილო და გავაფრთხილო. კი, მე გავაფრთხილოთ უნდა. გავწიწოთ უნდა ფენები. აკაია. სტუმრად წავალთ მიგვაქვს საჩუქრად ოჯახში. სტუმრად როცახვალ ამაზე მაგარი საჩუქარი უნდა წაიღო. ოღონდ მართლა. გავი, ჩემთან რომ მოდიოდეს სტუმარი და აჩმით ხელდამშვენებული რომ შემოვიდეს. Magari ikneba. Magari ki ara sheileba avkrutunde karebshi. Penebs ak mishneloba? 2 4 6 8 10 fena unda iqos. 10 fena. Romelis ikharsheba? 2 ari kharsheba da narcheni ikharsheba. Endav chen. Achmaze visra nacheri giqvas momtseret ra, ogot masla, an Facebook-ze an YouTube-ze dami komentaret tsavikitkho ma interesebs. Chemi saqvareli nacheri aris kideebi, ai qvelaze magrat miqvas. იდის ნაჭრები, აი კუთხეები. უფ. კარგად უნდა გავიდეს, ხელი ფენა უნდა იყოს, რომ გემრიელი იყოს. მე რე караკის უნდა მოვადნოთ, ხო მაი? კი, караკი თითო ფენაზე. აჰა. 4 ფენის შემდეგ ყველი უნდა მოვაყაროთ. აა, მე მეგონა ყველა ფენაში მიდიოდა ყველი, არა? აჰა. ეძავს შენ. 3-4 ფენის შემდეგ უნდა ყველი. ეხლა უნდა დამეხმარო შენ მე. აბა, მითხარი რაში გაგეხმარო? ეს ფენა გავიყვანოთ კარგად. მე ეხა იმ караქიანი მოხელ და ყველიანი ხო არის? იყოს, მოდი. აჰა.
Mai mă rog, mă șinia, mai cu aici. Cai e sara problema. Hola, am minte rog. Am minte. Da, va pino te hla. Ne. Aia se. Ki vato. Apps, kerze gua karaki tan tsasmuli damaustam, etkva. Ეს ახლა უნდა გავადნოთ караკი. კი ბატონო, მე გაგიდნობ შენ მაიცა караკს. ეს არის караკი, გვაქვს 400 გრამი, მეგობრებო. ასე ბატონო. აუ მაიკოს, წარმოდგენა არ გაქვს რა სიამოვნებას გებულობ. ახლა რო აჩმას ვაკეთებ და თან ამ გარემოში რაღაცა ორმაგად სასიამოვნოა და თან პროფესიონალთან ერთად რო ვაკეთებ აჩმას, ეს სამმაგად სასიამოვნოა ბატონო. მაი ახლა караკი გადმოვიტანოთ თეფში, რომ არ დაგვეწვას. კი ბატონო. Всё. ეგ არის ბატონო. ეს ტაფა ახალ წვდება. არა, ჯერჯერობით არა. დავაბინავე მაშინ ტაფა თავის ადგილას. აჰა. ეხლა ცოტა ასე მოაშეშხე. აჰა. არ წაუშობროთ ეს დავაწვითო? კიდე წაუშვით, არა პრობლემა, მიდი. აუ, რა სიამონებას გებულობ, ახლა რო იცოდეთ. აიკო, შენ გაიხარე ახლა რა სიამონება. საკმარისია. მომანიჭი არიცი ამ აჩ. ეხლა მოდი ეს გავწევო. კარგად მივდივართ. არ გავწყიტოთ. არ გავწყიტოთ. აჰა. კარგი ფენებია თხელი. თხელი ფენა უნდა იყოს. გემრიელი იყოს. აა, ჩავაგდო? კი, მიდი ჩააგდეთ აბა. აჰა. და უნდა ამოვურიო, რომ ჰმმ. არ შეწევდეს, ხო? კი. ერთი ორი წუთი ვადროვოთ. ახი აბა. მომეცი. ეს მოუყაროთ უნდა ერთად და ერთიან თლენაც უნდა ამოვიღოთ. კაცივწყალში. კი, გადმოვიტანოთ ცივწყალში. აჰა. აჰა. აი, ამას ისე караკი და ამ ფენაზე უკვე გაუშვათ ყველი. კი. აი, караკი ბრომად უკნათ. კარგად უკნათ караკი. და შემდეგ მოვაყაროთ ყველი. აჰა. დადგა როგორც იქნა ყველი ჯერ. კი. საკმარისია. ყველი ახლა თანავრად, ხო? ყველს აქ რამე არსებითი ნიშნულობა მაიკო, ანუ ჭკინტი უნდა იყოს, როგორც ვიცი, ხო? ცოტა შეძველებული უნდა იყოს ყველი. აა, შეძველებული უნდა იყოს, აჰა, ხო ბავშვი. აი, ხა ჩვენ რა ყველის გვაქვს, ეს ის ყველია, რაც კარგია? კი. აჰა. კიდეებშიც კარგად რო იყოს. აი, გაყველიანებული, დავამატო კიდე. ცოტა აგერაკით. აჰა. ცოტა ეგერიკაც. კი. საკმარისია. ორა კარგი რამე გიწევა. ახლა კიდე ფენა უნდა გავიყვანოთ და მოვხარშოთ. სამი ფენის შემდეგ გამოცვალეთ ისევ ცივი წყალი აავსეთ, რომ ეგრევე გააგრილოს ცომა. და ესეც დავაფინოთ და ყველიც მოვაყაროთ. კი ბატონო, ანუ ეს უკვე ყველის ბოლო ფენაა. კი, ყველის ბოლო ფენაა. აჰა.
ეხა დავაფინოთ მაგი, ხო? აჰა. და მე მომზადებული ვარ ყველით. უფ, რა ჩმაბოროდება ბიჭო. აჰა. მოყარეთ ყველიაბა. არა სულ დავაყრი ამ ყველს. ხო. ეგა. უხ. ძალიან გემრიელი იქნება. აბა რა იქნება. აჰა. ესეც გავწელე და მოხარშეთ, ხო? კი, ესეც უნდა მოიხარშოს. ეს არის მოხარშულის ბოლოფენა, როგორც მივხვდი. ეს ახლა თავარი ეს არ გაგვეხეს, მაიკო, რომ ეს უნდა იყოს იდეალური. აღარ უნდა მეტი გაწელო. მოთხოვება. აჰა. მოგლეთ, ეს არის ბოლო მოხარშული ფენა. მაიკო, შენ უნდა ამოიღო, მე ნერვიულობ. აჰა. მოგლეთ, ეს არის მოსახარში ბოლო ფენა. ამის მერე უკვე წავა შრალი ფენა, შემდეგ ეს ყველაფერი მიდის ღუმელში. მაიკო, ტემპერატურა 200 გრადუსი. დრო 9:00 საათი. ეგ არის. შემდეგ ამ ყველაფერს დავჭრით. არა, დაჭრაც დაჭრის პროცესი აქვს თავარი, ხო? ჯერ ესე უნდა დაიჭრას და მერე უნდა შევიდეს ღუმელში. დავჭრით ამას. მერე ღუმელში. მაიკო, რას მელაპარაკები? თავარი დაგვავისტა. კარაკი. კარაკი. ოღონდ ახლა ეს ბოლოს წინა ფენა რო არის. ამასაც ხვანო. კარაკი მოასვით კარაკი. აბა. მაგასაც ხონდა მოასხა მე კარაკი. ხოდა მაგას მოასხამ ამას და გავრეცხავ. მე კიდე ზემოდან უნდა ბოლო ფენას, სულ ბოლო ფენას. კი ბატონო. 10 ფენა გამოგვივიდა, ხო? კი. 10 სართულიანი აჩმა. 10 სართულიანი კორპუსივით აჩმა ჩადგმული. აბა. აბა ბატონო. ეხლა ეს არის თავარი ფენა, რომელიც არ უნდა გაიხეს. არ უნდა მოიხარშოს ეს ფენა. არ უნდა გაიხეს. არ უნდა გაიხეს. ყურადღებით უნდა ვიყოთ. აი, მოდი გავწელოთ. კი, ცოტა გავწელოთ. ძალიან არ უნდა. აჰა. ასე ჩავალაგოთ, ასე. აჰა, ეს უნდა ჩაუკეცოთ, ხო? კი. აბა, ასე ჩაუკეცოთ ლამაზად. ეხლა კარაკი. კარაკი ახლა ასე ვიზა მე, ხო? აჰა. ოჰ. კი, აუცილებლად. ძალიან დავაფერავს. ეგრე? კი, ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ეხლა მთავარი ამ დაჭრის პროცესი. კი, ჯერ უნდა დაიჭრას და შემდეგ უნდა წავიღოთ ღუმელში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ღუმელში მიბრძანდება ეს სილამაზე 30 წუთი, ტემპერატურა 200 გრადუსი. გრადუსით. შენ უნდა დაჭრა ახლა და გამახსენდი.
მასინჯე ერთი სული მაგ. აი, როგორ დახსოვს ჩემი საყვარელი ჯერი. აუ, რა არის ბიჭო? კარგია. მაიკო, ჩაი? ჩაი სუბნის. ჩაი სუბნის, ჩაი. სახში მოხალული. აჰა. შენ ცხოვდალე? კი. ვაიმე, როგორი ისაა მაიკო? არომატული. რა სისვესკა ჩაიდანი გვაქვს? აჰა. შაქარი არ მინდა მე. აჰა. აუ, და კარგია. აბა. შეუდგეთ საქმეს. რა თმინდა ახლა რამეს თქმა? ანუ ეხლა ხვდები რატო ხვი აჩმას აჩმა, აი გაზების დასაწყისში რომ ამბობდი რომ თურქული სიტყვაა და გაშლას, გაფართოებას, გაღებას ნიშნავსო. გააღო, გაშალა და გადაფურჩქნა ასტრალში ვარ გასული. ისეთი გემრიელია და ისეთი მაგარი საჭმელია, მაიკო, ოქრო ხარ. აჩმის ჩემპიონი ხარ შენ. გაიხარე. შენ მოკლაშენი გაკეთებული? კი. აუ, არა, ძალიან გემრიელია. და თან ჩაის მოხდება, ანუ ყველაზე ისეთია, რა ქვია, იდეალური ტანდემია მოკლედ რა, ჩაი და აჩმა. ცხელი ახალგამომცხვარი აჩმა. და აი ეს მიყვარს, აი. აი ეს ხელი ნახე. ნა რა კარგია. რა უნდა ვთქვა? გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. მოკლედ მე ის გადამჩენია რომ შენ მაიკო უმეს მადლობა გადაგიხადე მასპინძლობისთვის და მაყურებელო. თქვენ კი მომდენო გადაცემამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ჭირიმე თქვენი. ალა და ზოგზოგიერთ დაფერ სული შპება ახლა მიზა. აუ, მაისა, ოცრებაში თო.